მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, მე ვარ გიორგი კალატოზი, YouTube არხის მფლობელი, კომენტატორი. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, მე ვარ გიორგი კალატოზი და დღეს მინდა გესაუბროთ საბჭოთა მულტფილმებზე, ანუ ბავშვობის ტრავმებზე. ძალიან ბევრი მულტფილმია, რომელიც ძალიან მიყვარს და ბავშვობაში უყურებდი ხოლმე, ჩემზე უფროსი მულტფილმები, მაგრამ ძალიან ბევრისგან მივიღე სერიოზული ტრავმა. ერთ-ერთი ალბათ ყველასთვის ცნობილია და ყველას მიუღია ტრავმა, ეს არის მულტფილმი მე ძვიმად მოვალ. ანუ გუდა-გუდა რა. ეს არის საბჭოთა კავშირის დროს გამოსული მულტფილმი, რომელიც მოგვითხრობს პატარა თაულის გუნდას ისტორიას, რომელსაც არავინ არ ეთამაშება, მერე გაიცნობს გოგოს და მერე ანუ გაფიქრებაც არ მინდა რაც ხდება მხიარულების მერე. პირველად როცა ვიყურე ამ მულტფილმს, ძალიან მაგაშოკში ჩავარდი, იმიტომ რომ როცა დადნა ვერ წარმოვიდგინე, რომ საბავშვო მულტფილმში ესეთი ბრუტალური და ტრაგიკული რაღაც შეიძლება მომხდარიყო. და მერე რო ვიყურებდი ხოლმე განმეორებით, ყოველთვის ფიქრობდი, რომ აღარ დადნებოდა ეს თოვლის კაცი, ყოველ შემთხვევაში ამის იმედი მქონდა. არა და ყველაფერი რა კარგად არის, ალექსანდრე ბასილაიას მუსიკა და მიდის თეებს, თოვლიან თეებს და აი გული გახარებული გაქვს, მაგრამ აი გრუბელი როცა ჩამოდის, აი დაბლა და როი შვებიან, აი მაგ დროს გული გიკვდება, იმიტომ რომ იწყება რაღაც სასწაული მუსიკა. და მე სერხიო ბუსკეტსივით უყურებდი ხოლმე უკვე მერე აი ამ სცენას. თარგურ როგორ დნება ეს დადნობის მომენტი არის, არ ვიცი რა. თალბათ ყველა ბავშვებთანერ რეაქცია გექნებოდათ აი ამ დადნობის მომენტზე. მოგესალმებით, თანაც ყველაფერი მე პოზიტიურად თავდება, იმიტომ რომ გოგონა ზის თავის პანჯერასთან და უყურებს როგორ მოდის წვიმა და წვიმად გადავიქეცი კაპ კაპ კაპ. და ყველა ბედნიერი უნდა ვიყოთ ამით. თოვლის კაცი დააბრუნე თქვენ ჩმორებო. მახსოვს რომ თავიდან მივედი და ანუ დეჩემს ვკითხე როცა მულტფილმს უყურე რომ რა მოხდა. და პირველი ქიმიის გაკვეთილი მაშინ მივიღე. დეჩემ ამიხსნა რომ ეს არის ქიმიური პროცესი, აორთქლება. და ეს ავიდა მაღლა, ეს თოვლი დადნა წყლად და მე მოვიდა ციდან და აი ეს მეკახარებული ნოყფილიყავი ამის გამო. მე ის თოვლის კაცი მომწონდა და ის მინდოდა რომ არ მომკვდარიყო და არ დამდნარიყო. ამ ფილმში პირველი ნახევარი ხო საკმაოდ ხიარულია და მეორე ტრაგიკული, მაგრამ ვეღარ უყურებდი ხოლმე მე პირველ ნახევარსაც, იმიტომ რომ ვიცოდი რომ ეს რაღაც მოხდებოდა ბოლოს. თან ბავშვობაში შედეგ გეუბნებოდა რომ ქართული მულტფილმები კარგია და უნდა უყუროთ, იმიტომ რომ ძალადობას უყურებთ კომპიუტერში და უცხოური საზღვარგარეთიდან შემოსული არაფერი არ ვარგა. დარწმუნებულები ხართ? არა, ეგეთი ქართული მულტფილმი ქვია მტრობა. პირდაპირ ანუ მტრობა ქვია. რატომა დაარქვა მულტფილმს, აი მტრობა მართლა ვერ ხვდები, მაგრამ ალბათ საბჭოთა კავშირის დროს ჩვენი ქვეყანა ესეთ გაჭირებული იყო და ამ რაც გამოიარა ჩვენმა ქვეყანამ იმას ასახავდა ჩიტების ენაზე. და ამ მულტფილმში არის ბევრი ბრუტალური სცენა ძალიან. Mortal Kombat-ი როცა ვითამაშე პირველად, ის არ მომეჩვენა ბრუტალურად, იმიტომ რომ ეს მულტფილმი ნანახი მქონდა. ყველაზე ტრაგიკული და ყველაზე რთული კი იყო დიდი მუხრანის კვლელობის და მერე გასვენების სცენა, თუ გახსოვთ. გასვენების სცენაზე, არ ვიცი რა მიმართებოდა ხოლმე, თან საკმაოდ გრძელი მულტფილმია, სადღაც 25 წუთიანი და სულ არის ჩეხვა, სულ არის თავის მოჭრა, გასვენება და აი საშიში მომენტები ძალიან ბევრია. ან გასვენების სცენა მულტფილმში რატომ უნდა გააკეთო? მე მამიხსენით, გასვენების სცენა დასაჭირო რომ მულტფილმში იყოს. თან ყოველ დაირო ჩამოუცურდებათ, ხიძე რო გადადენ, ეგ არის კიდევ ვაფშე ძალიან მაგარი მომენტი. ანუ საბავშვო მულტფილმში არის ხოლმე რაღაც ზალადობის ელემენტები, ტომი და ჯერიშიც ხო, ერთი ხან თავს მოაჭრის, ხან მერე მთელდება ეს თავი, მაგრამ აქ ესეთი არაფერი არ ხდება. აქ არის მომენტი, როცა მოჭრილი თავი ლაპარაკობს. შეხედე, დამწერა ხარ. უბრალოდ ეს შეხვალ ინტერნეტში, რაღაცა სახალისო მულტფილმებია, გოჯი, პეპა, ჟირაფი, ჟოზე, ტრალივალი, ტრალივალი, მაგრამ ჩვენს ბავშვობაში საკმაოდ ბნელი და dark მულტფილმები იყო. დღევანდელ ბავშვებს ალბათ უნდა მიუსაჯო ეს რაღაცა ნახონ და უყურონ. ჩემი საყვარელი მულტფილმია ასევე ერთ-ერთი მძლეთამძრე, რომელიც აი გურულ ენაპრიმატობაზე და მოხერხებულობაზეა, მაგრამ აქაც დასასრულია ისეთი ბრუტალური, რომ არ ვიცი, fatality უნდა დაეწეროს ბოლოს. Fatality. მოსმენის თემატიკას რომ გადავუხიოთ, ამას წინათ ჩემს მაგაცმა ანდრიამ მითხრა, რომ იყო ბავშვობაში ეგეთი თეატრალური სპექტაკლი, რაზეც ის ეშინოდა ძალიან და ლუი ამსტრონგი ღეროდა რაღაც კოჯრის ტყეში და მე დავსერჩეთ YouTube-ზე და ნახეთ ეს სატელევიზიო სპექტაკლი. ისეთი სახეობები ახმოვანებენ ახლა ამ სპექტაკლს და ისეთები მუშაობენ, რომ ცუც არაფერს არ ვიტყვი. უბრალოდ მოდი ნახოთ დასაწყისი აი ამ სპექტაკლის. აა
ამას ბავშვმა რატომ დაუყუროს ოღონ ამიხსენეთ ვინმე და კიდევ ერთ მომენტს გაჩვენებთ აი ამ სატელევიზიო თოჯინების სპექტაკლიდან. კომენტარებში ჩამოყევი მაინც YouTube-ზე დევს და მე თქვი რაღაც ისეთ კომენტარი იქნება ვინც გააკრიტიკებს და პირველი კომენტარი რა შემხვდა? ამის გარეშე აღზრდილი თაობა მეწოდება. ანუ როგორ? რატომ? ძალიან ძალიან მადლობელი ვარ რომ ეს რაღაც ბავშვობაში არ ვნახე, იმიტომ რომ სერიოზული ტრავმები მექნებოდა და ალბათ დამესიზრებოდა აი ეს ყველაფერი ღამე. თოჯინების თეატრი თან ბავშვობაში ძალიან მიყვარდა და მიკურს რომ არ მაქვს ნანახი. რა სპექტაკლიც არ უნდა ყოფილიყო, მთავარი გმირი გამოვიდოდა რაღაც მომენტში, მას ეპარებოდა ბოროტმოქმედი უკრიდან და მთელი ბავშვები ხაოდნენ ბოლოხმაზე რომ გეპარება, გაიხედე, ეს არ იხედებოდა და ამის ვერ ისე მეშლებოდა ნერვები რომ გადავდიოდი ბოროტის მხარეს. კიდევ იყო ბავშვობის ტრავმები, ანუ უფრო ბნელი მოთხოვნები იყო. ბევრი მოთხოვნები ძალიან მიყვარს, აი მაგალითად მეფე ომი იყო კარგი ჩვენებური. ბოლოს რო ხეზე ცოცვა არასწავლოდა, სიბრნისეული. მაგრამ აი ბაბაჯანა, ბატიტასიკო და ასე შემდეგ არის სუფთა გოთემი, სუფთა. ეგეთი ბნელი, ეგეთი დარკი და ეგეთი საშიში მე პირადად არაფერ ამინახავს და ვიცი რა, ასტრალიც კი არ მაშინებს ეგრე როგორც ეგ მოთხოვნები. მოკლედ ამაზე მინდოდა მესაუბრა დღეს და გაგიზიარეთ ბავშვობის ტრავმები, თუ გაქვთ რაიმე ტრავმები თქვენ შეგიძლიათ დაწეროთ კომენტარებში. მე კი დაგემშვიდობებით ნახვამდის.